ნორმალურებია, ჩემო კარგო. ოპა. აი. გამკლავით მოვდივარ ახლა რა. ია ეს. და ეხა ილეცა! ტაში მეგობრებო! და ამ გზით არავის არასდროს არ რულია. მაგრამ რატომღაც მივდივართ? ამ საღამოს ხუთი გამარჯვებული! ხუთი იდიოტი! ფუხრა რა შვები? ფუხრა საკაიფოდ არის მონდა. მე მაინც მგონია რომ ჩვენი სიცოცხლის ბოლო წუთებს ვაფიქსირებ და ამიტომ ჩავერთე ეს ვიდეო. მე მინდა ჩემს შეყვარებულს. სიკვდილის წინ! აა, ვაიმე! როგორ გიყვარდა? ძალიან მიყვარს. მე მინდა გადავქცე ყველას. რომ შენ ბოლოს ვაიმე დედა. ყოველთვის მეგონა რომ რაღაცა ღირებულს გავაკეთებდი, მაგრამ ვაიმე დედა. მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ის ბოლში. არა. აა, ვაიმე, აა. ოპა. მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ექსტრემალური ლაშქრობა ჩვენი პახვოდების ისტორიაში. თან იღებ ხო, ყველაფერს ვიღებ ვაფშე. ბარემ ისიც აუხსნათ რომ ჩვენ ჯერ გვავდით ამოსულიყავით უბრალოდ კოჯორში. ხო, კოჯორში აუცილებლად. კოჯორში და შემდგომ ეს ყველაფერი გადაიზარდა. განვითარდა ეს ყველაფერი, მოვხვდით სადღაც კვეკარში. კვეკარში. აღმოჩნდით ავღანეთში. ნახეთ იმაზე ბევრად კარგი ადგილები ვიდრე წარმოგვედგინეთ. და ჩვენ მეგობრებს მინდა უთხრა, რომ ძალიან ბევრი გამაზეს. ძალიან ბევრი ხუჭუჭა ახსენოთ აუცილებლად. ხუჭუჭა უნდა ვახსენოთ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ თბილისში როჩევათ ლუდი უნდა დაგვახვედროს. ჯუბა და ასე შემდეგ სასტავი ბევრისაშვილის მოდიოდა. ოპა. აი, პახოჩი. ნელა. მაღალზე გისრიალეს შედი. რა უნდა აქ? მაშინ ეს პახოდი შენთვისა. ოპა. დაიკავე მარად ისე. ეს რომ საკაიფოდ გადავიღოთ, ის გავიჩიდებთ, ის თავი წავედით ჩაჩავაში. Bear Grylls შეჩი. მოდი ეს ვიდეოები ავატყოთ მერე და დავამონტაჟოთ, ჩიჩი, სერიოზული ის გაიჩნდება გადაცემა. ბარბაზა ვიღოთ. და ყოველ წუთს გისმევთ, რომ თვალში ან სახეში მოხვდეთ. აი სად ვართ? ეს ტოპი არ იქნება. აჰა, რატომ უნდა ჩავიდე ხა აქ მე თუ ნორმალური ვარ? ბუხრა არ უნდა ჩავიდეთ მან, მე თუ მკითხავ. ავსურდები ბიჭო. გაიგე? მაგრამ ბუხრას კიდია ყველაფერი და ჩვენც დავიკიდოთ, იმიტომ რომ უნდა ჩავიდეთ. მაგარია! იმიტომ რომ ალბათ თქვენ ჩემო მეგობრებო კეტები არ გისმენთ რაღაც ამ არა, მე მისიერებს წელში ამომართვა უკვე. ვაიმე. ბუხრა, მან რო გზა არ იყოს რა ვქნა? კიდია, აი. ოპა, ჩემი კარგიმო. ჩემი კარგიმო. ვაიმე. ჯვრება. ძალიან ცუდი ჩამოსასვლელი აი აქ მეგობრებო, ფრთხილად იყავით. აი კიდევ ერთი ექსტრემალური მომენტი დაფიქსირდა. რა მომენტში მითხრა, ესე გამომარ, ხო არ დაგიჭირო. აა ვაიმე, ვაიმე, ვაიმე ვერ გები. არ ვერ გები. არა, ესე არ აა თავი და ვეკოვი. აი ხა მე მგონი დაფიქსირდება როგორ გვაკლდება ერთი წევრი. აა ნახე რას მიშვებ, აი ხელს გავუშვებ. ქართველა შარზე ხარ ბოზი. ვაიმე. აა მაშ მოკლედ ესე ჩავიდე ბავშვებო. ვაფშე დავგორდეთ მან. და დამეწიე. აუ, სად მიდიხარ? ნორმალური ხარ ძმაო შენ? ნახე სად მიდის ჩემი ტიპი. ქართველა მიდი, ჩაგორდი, ჩაგორდი ქართველ. უნდა დავაფიქსირო მომენტები როგორ ჩამოდი თქვენ. ცუდ დღეში ვართ. სულელია, ჩემი კატა იცი როგორ სრიალა მან. თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა მაინტერესებს. აღმატებული. ვაიმე ის დარჩა მო. ერთადერთი მე ძალიან სპორტული ვარ, დაჟე პრიომებს ვაკეთებ. დაჟე ძალიან პრიომებში ვარ. რას გააკეთებ მაგ ეხლა ვნახავ შენ პრიომებს. და ჩემმა კეტებმა, აი შენი ყველაფერი. სერიალში ფორმა შეიცვალეს კეტებმა. ორჯერად მიგიქენიო და აუ! დაპახოდუ შენმა დაქა. დაპახოდი. აუ! აი! ბიჭო, რა მაინტერესებს, იცი? ერთი წუთი რაღაცა მაინტერესებს, თუ შეიძლება. რეინჯერმა ის გზა რომ მიგვასწავლა ზევიდან. აი ეხა ოთხივე ხო დარწმუნდით რომ ეს გზა არ არის. კი. და მაინც მივდივართ იქ. ხო. იმენა იქ. აი ახან აკადემიელი ხარ. იმენა ყველაზე გიჟები ვაფშე. ვაფშე? აი შიგ გვაქვს რა. ბავშვებო, ხელი მოვიცვათ. მოკლედ გული მიგნობს ჩვენი მოლაშქრეთა კლუბი იხურება ცოტა ხანში ბუხრა. გარკვეული მიზეზების გამო, რომელიც ჯერ დამდგარა. პატარა სასაფლაოები როა, ხო იცი რო კარგი ხარ, მანქანი. ხო, ბაზარია. ოპა. ფოტოაპარატს უშვებ ხელს ცოტა ხანი, იმიტომ რომ ძალიან შარში ვარ. საშინელ შარში. არ გახსენეთ რა. ვაიმე დედა. წამო არ გაჩერდე, ჯობია არ გაჩერდე. ჩემი სახელობის წყარო გახსენეთ რა ჩემ საფლავზე. რა წყარო? წყალი რა არ ოპა! ოპა! ჩემ სახელზე ვაიმე! რაღაცას გამოვედე. მაინც ქვევით მივდივარ. აი ძალიან ცუდად გზას ვიდივარ და იმას დაელოდეთ. რომლებიც ტყეში დაძრდნენ და ვერ ხვდებიან რომ მოკვდნენ და ჩვენ უკვე დიდი ხანია მკვდრები ვართ ვაფშე. აი და ყველაზე მაგარი ქვევითო პირდაღებული დათვი გაიჩიტოს. ზდაროვა. მოკლედ. აი ამ ტყეში თუ დაგვაღამდება. მინდა დაგემშვიდობოთ. ვინმეა? ქართველ? ჰა? აა, ვაიმე. ხმა გავიგეთო? არა, ვინ უნდა იყოს, მე მეც მაგარი ვარ რა. არის? აუ ეს ჭინკას ნახავთ რა ეგ არის. ჭინკა გვაკლია ხო მართალია? ჭინკა გვაკლია. ეს რამე მუხრა განწყობა როგორია ძმაო? მპლიანი ჩანგალივით. კაროჩე შარში ვარ. ბავშვებო, მე აქ კარგად ვარ, რა მე ვიყავ ჩემი ადგილი. დავაი! მე რა გაიგე? დავაი, შემოგივლით ხოლმე. იცი ნამდვილი? ოპა. რატომ? ვაი დედა, ვაი მამა. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. და მდინარესაც მივადგით, რა მდინარე არ ვიცი. თქვენ თუ იცით? ასე თუ ისე მშვიდობიან ადგილას ჩამოვედით, გავთიშავ ცოტა ხანი კამერას და როგორც კი კლდეკარში ავალ, გავაგრძელებ. დიდი მადლობა ყველას.